საღამო მშვიდობის 17 საათი 8 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში დღეს არ დაიდარდო იუბილარია მეგობრებო ვულოცავ ჩვენს უდარდელ და ყველაზე რეიტინგულ ტალღას FM სივრცეში იუბილეს და ნუ დღეს ოთხშაბათია და ასევე ეთერშია გადაცემა გზაჯვარედინი და დღეს ჩვენ გვესტუმრა მშვენიერი ქალბატონი ეზოთერიკოსი მინეროლოგი ნინა სუსლოვა მივესალმები ნინას საღამო მშვიდობის დიდი მადლობა ჩვენ მომბძანებისთვის და დღეს ესე იგი ჩვენ ერთობლივად წარუძღვებით გადაცემას გზაჯვარედინი სადღაც ესე ურკვირაში მე როგორც ვიცი ანზორ ოდიშარიასა საოცება ჩემოგვიერთდება უბრალოდ საქართველოში არ იმყოფება თუმცა გადაცემის ფარგლებში ჩვენ აუცილებლად ჩავრთავთ ვაიბერ ჩართვა გვექნება წინ და თავისთავად მოგვიოცავს იუბილეს დაბადების დღეს და თან დარწმუნებულია ყველა ძალიან მოგვენადრო და დავინახავთ ხმასაც გავიგებთ ნინა მოგესალმები საღამო მშვიდობის და დიდი მადლობა რომ გვესტუმრე. ჩვენ არ ვივიწყებთ ანუ ჩვენს მსმენელებს და შესაბამისად არ ვაცდენთ ჩვენს გადაცემას და ფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე საჭირო გადაცემა FM სივრცეში. მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ დაბადების დღეს ვულოცავთ ჩვენს რადიოს 18 წელი შეგესრულებათ და ძალიან მაგარია, ხოთი შეიძლება მინდა აღნიშნო ნინა შეიძლება შენ არიცი, მაგრამ აი გახსნის დღიდან ვარ აქ. აი 18 წელი. ეს რის დამსახურება ეხლა მინერალი არ მქონია ქამდე აი რის შეიძლება იყოს ეს ყველაფერი ახან აქ ხართ ხო ნუ ესე იგი თქვენი ადგილი იყოს სწორად წასულხარ სწორი ადგილი აი მომენტში ხო სწორ დროს სწორად დროს როგორც ამბობენ მოვჭდი მე გასაგებია დღეს ჩვენ აი მსჯელობდით რა თემაზე გვესაუბრა და შევჯერდით ესე იგი ქორწინება სწორი შერჩევა ბეჭდების ქორწინების თარიღის საგვარე ულო თემა ეს ყველაფერი ერთად გაერთიანებული ხო რეალურად ნუ ალბათ დავიწყოთ იქიდან რომ ახლა მოდის პერიოდი და ძალიან ანუ ქორწინებების სეზონი მოდი ასე ვთქვათ და შესაბამისად არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დეტალი რასაც ყურადღება უნდა მიექცეს რასაც ნუ ზოგიერთმა იცის და აქცევენ ყურადღებას ვინც არის ის ახლა ექნებათ იმის შესაძლებლობა რომ გაიგონ და მიაქციონ ყურადღება და ნუ ალბათ სულ პირველი ეს არის თვითონ თარიღის შერჩევა და დიდი ალბათობით ფიქრობენ რომ ნუ რა მნიშვნელობა აქვს აი თავარია ნუ ახლა როგორც არის ჩვენთან რომ თავისუფალი იყოს დღე და მოდი იმ დღეს თან ზოგსის ეჩქარება ხოლმე კი ეგეც საცხობი გავთხოვდე მაგრამ რეალურად თარიღს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ერთ-ერთი ალბათ განსაზღვრელიც, იმიტომ რომ სწორი დრო, ანუ სწორ თარიღმა შეიძლება შეცვალოს ჩვენი ბედი. დღესაც მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, აუცილებლად ნახეთ როგორ არის გააჩნია პერიოდს. აი ყველაზე კარგია მოდი ასე ვთქვათ კუროს პერიოდი. ერთ-ერთი სასწორის პერიოდიც ასევე კარგი, ანუ ეს არის აპრილი, მაისი. და სასწორის პერიოდი სექტემბერი, ოქტომბერი, როცა ყველაზე კარგი არის ქორწინების დანიშვნა. თარიღის შერჩევა. უკვე რაც ახება უშუალოდ თარიღს, არის კონკრეტული დღეები, როცა მაგალითად ძალიან კარგია. აი მაგალითად ესეთი რჩევა შეგვიძლია მივცეთ თქვენს მაყურებელს, რომ არ დანიშნონ ქორწინების დღეები 10, 20, 16, 30 და 13. იმიტომ რომ ყველას აქვს გარკვეულწილად ნეგატიური დატვირთვა და შესაბამისად არავინ არ იცის როგორ განვითარდება ამ დღეს დაგეგმილი, ანუ ამ დღეს ჩატარებული ქორწინება. ეს ეხება ყველას, ხო, როგორც ეს ეხება ზოგადად ყველას. მე ორში მქონდა, მაგრამ ხო, ნუ ესეც ნახეთ უკვე როგორ არის, ჩვენ ახლა ვისაუბრებთ ზოგადზე, რა თქმა უნდა, ზოგადად რა არის კარგი და რომელი არ არის კარგი. ანუ ვიტყვი რამ რაღაც დღეებს, როცა მაგალითად კარგია, დღეებს როცა უარყოფითი, აი რაც ჩამოთვალე. მაგრამ უკვე უშუალოდ როდესაც ადამიანს დიახ, სურს რომ კონკრეტულად შეირჩეს მისთვის დაბადების თარიღი, დაბადების თარიღი კი არა და კონკრეტული დღე, ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ ვითვალისწინებთ, როგორც ერთი ასევე მეორე პარტნიორის დაბადების თარიღს და შემდგომ კონკრეტულ დღეს, როცა ინიშნება ქორწინება. იცი ამა ინტერესებს აიხლა გამიჩნდა ეს კითხვა. ი არსებობს თქვენ ისეთი წყვილი, რომელიც ნუ ალბათ თქვენ არ გაქვთ უფლება, მაგრამ აი ამ დაბადების წლების მიხედვით მიხვდით, რომ ეს ადამიანები ვერ შეეწყობიან ერთმანეთს, რაც არ უნდა რიცხვის გამოანგარიშება მოხდეს და ქორწილის დათქმა. ანუ ეს ეზოთერიკოსმა წინასწარ იცის, ხო? ანუ შეიძლება რომ მიხვდეს, მაგრამ ვერ იტყვის ალბათ. ნუ იცით როგორ არის. ხერხული ალბათ, ხო, ეგეთ რაღაცის თქვა. ზოგადად რა კომთ არსებობენ პარტნიორები თავსებადი და არათავსებადი, არსებობენ როგორც მაგალითად კარმული წყვილები, რომლებიც ერთმანეთს არიან შექმნილი, შეიძლება პირიქით. შეიძლება მაგალითად საერთოდ ზოგადად როგორ არის, ანუ როდესაც წყვილი დგება,
რეალურად როგორ უნდა მოხდეს სწორად განვითარება, მათ ერთმანეთს უნდა განავითარონ. ანუ წარმატებისკენ, ანუ პირიქით ის კი არა, რომ უარყოფითი შედეგი ჰქონდეთ და მაგალითად თუ ერთი იყო მაგალითად შემიძლია მოგიყვანოთ მაგალითები შეიძლება. არც ერთი არ ყოფილიყო წარმატებული, არც ქალი, არც კაცი, ოჯახი შეიქმნა და ორივეს მიიღწია წარმატების. ეს იმას ნიშნავს, რომ მათი კავშირი სწორი იყო და კარგად შედგა. მაგრამ ხანდახან და სხვათა შორის საკმაოდ ხშირად ხდება პირიქით. ქალი ცალკე წარმატებულია, მამაკაც ცალკე წარმატებულია, ქმნიან ოჯახს და ორივეს ის მიღწევები, რაც ჰქონდა, კარგავენ. კარგავენ. კი, ამ შემთხვევაში მათი ენერგეტიკა რეალურად ერთმანეთს კი არავსებს და ეხმარება პირიქით აზიანებს და ამ შემთხვევაში შეიძლება ორივე დააზიანოს. რა თქმა უნდა, მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა თუ უკვე ოჯახი აქვს შექმნილი, ცოტა რთულია რომ უთხრა, რომ იცით თქვენ ერთმანეთს არ ხართ შექმნილები, მაგრამ თუ წინასწარ მოდიან ამ შემთხვევაში იქამდე, სანამ ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება აქვთ მიღებული, შეგვიძლია ვურჩიოთ. მაგალითად ვიღაც მოეწონათ, თუნდაც მამაკაც, თუნდაც ქალბატონს და ფიქრობს ღირს თუ არა. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა შესაძლებელია რჩევის მიცემა, რამდენად პერსპექტიული. ოღონ ნახეთ როგორ რამდენად თავსებადი, ჰარმონიული ურთიერთობა ექნება, თორე ურთიერთობა რა თქმა უნდა ყველასთან შესაძლებელია, მთავარია რამდენად სასიამოვნო იქნება. განვითარდება და რამდენად გაგრძელდება წლების განმავლობაში, ხო? რამდენად არ დააზიანებენ ერთმანეთს, რამდენად განავითარებენ ერთმანეთს პირიქით, ანუ რამდენად მათთვის ეს იქნება კარგის და არა ცუდის მომტანი. და რაც ეხება უკვე უშუალოდ თარიღებს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ესე იგი, ჩვენ კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ აი ეს თარიღები, როგორც არ არის იმისთან შეწონილი, ესე იგი 10 13 16 20 30. ამ თარიღებში უმჯობესია ზოგადად ყველასთვის, ანუ ყველა თვეში, რომ თავი შეიკავონ, არა მხოლოდ ქორწინების ანუ ნებისმიერი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების საქმე, რაც აქვთ, ოღონ ესეც გააჩნიან რეალურად ნოლი რასაცურებია ყველაფერი, ანუ ნულდება და შესაბამისად არავინ არ იცის როგორ განვითარდება. ანუ ესეთია რისკის ქვეშ არის, ასე ვთქვათ, და შესაბამისად 13-ით და 16-ით არ არის ასრულებელი, იმიტომ რომ ამ დღეების ენერგია ცოტა ქაოტურია, გარდამავალია. ნუ აი ამ რიცხვებში ვთქვათ ქაოტურია და არ შეიძლება და არის ისეთი რიცხვი, რომ აი ყველასთვის კარგია ის, რომ დაინიშნოს ეს ქორწინების დღე. 7 პირველი, 19, 21. ეს ზოგადად კარგია, ოღონდ რა თქმა უნდა, უკვე თუ პირადად სურთ, შეიძლება ნახეთ როგორ არის ზოგადად, იმიტომ რომ შეიძლება კონკრეტულ ადამიანს კონკრეტულ ამ დღეს დაეთქვას ცუდი თარიღი, ანუ კომბინაცია იყოს უარყოფითი. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მისთვის არ იქნება ეს დადებითი, მაგრამ ზოგადად როგორც ასეთი ეს დღეები კარგია ყველასთვის. გასაგებია. ეხლა ოქროს ბეჭდებს რაც შეეხებათ, როგორ ხდება შერჩევა? არის უფრო შედარებით აი თანამედროვე ბეჭდები, მე მაგალითად ძალიან მომწონს ეს თანამედროვე, უფრო მომწონს ვიდრე თქვა ის ძველმოდური რაც იყო. და როგორ ხდება, აი შეიძლება რომ ეს თვალი ქონდეს, დატვირთული იყოს თუ არ შეიძლება? იგივე აი მაგალითად შემიძლია გავიხსენოთ უნდა ჩემი ქორწინებაზე იყო ეხლა საუბარი. მაგალითად მე ჯურის წერის დროს ბეჭედი გამბარდა თითი და უკნიდან მომაძახეს კიდეც, რომ შეგზია აქვე გადაიფიქრო დატოვო ეკლესია და გახვიდეო. Ну, ასეც მოხდა, მაგრამ ну, იმ მომენტში თავისთავად ეს რთულია, ხო, ამ გადაწყვეტილების მიღება, რადგან ბეჭედი საქორწინო გაგორდა, ასე ვთქვათ. აი, როგორ ხდება ამ ტრადიციებს, ну, მივაქციოთ ყურადღება და ასე შემდეგ და როგორ უნდა შევარჩიოთ თან? პირველი დავიწყოთ იქიდან, რომ ზოგადად უმჯობესია და სწორია, რომ ორივე პარტნიორის ბეჭედი იყოს ერთნაირი. თუ მაგალითად ერთს რაღაც ერთნაირი, ან გრავირებაც კი მსგავსი უნდა იყოს, და აი სახელების დაწერაც შეიძლება ეს კარგია თუ ცუდია. ოღონდ რაც უფრო გლუვია, მით უკეთესია. განსხვავდება ნიშნობის და ქორწინების ბეჭედი, ხო? აი ნიშნობის ბეჭედს აქვს თვალი ჩასმული, ანუ შეიძლება ბრილიანტი იყოს, შეიძლება ლალი იყოს, შეიძლება ზურმუხტი, და რაც ეხება უშუალოდ ქორწინების ბეჭედს, რაც უფრო გლუვია, მით უფრო ნიშნავს იმას, რომ ქორწინებაც იქნება გლუვი. ანუ უპრობლემო და მშვიდი. მაგრამ ნახეთ, და მინერალი არის ისეთი რამე, რაც შეიძლება თქვა საქორწილო ბეჭედში გამოიყენო და ის რო ყველასთვის კარგი აღწესდეს. იცით როგორ არის, ამ შემთხვევაში იმ მინერალებიდან, რომელიც ნუ ზვირადღირებული მინერალებიდან, უმჯობესია, რომ ძირითადად რაც არის გავრცელებული, ეს არის ბრილიანტი, რა თქმა უნდა, რაც ყოველთვის ცნობილია, რომ ბრილიანტს ყველა იყენებს, მაგრამ შეიძლება იყოს ადამიანი, ვისაც მისთვისაც ბრილიანტი არ არის კარგი და მაგალითად რომელიმე სხვა მინერალია ჯობს. ნუ როგორც არის ზოგადად, ანუ ამ პირველი კლასის ზვირადღირებული მინერალებს მხოლოდ ბრილიანტი არ მიეკუთვნება, ლალი, საფირონი, ზურმუხტი და ალექსანდრიტიც ამ კატეგორიაში შედის და შესაბამისად
არ არის აუცილებელი, რომ მხოლოდ მაინც და მაინც ბრილიანტი იყოს. მიუხედავად იმისა, რომ ძირითადად გავრცელებულია, რომ ყველაზე ძვირად ღირებულია, მაგრამ ისინც არანაკლებ, ანუ არ ჩამოვარდებიან ღირებულებაში და ანალოგიურად იგივენაირი დატვირთვა და ღირებულება აქვს. შესაბამისად, ვიღაცისთვის შეიძლება ის რომელიღაც სხვა მინერალი უკეთესი იყოს, არათუ მაინც და მაინც ბრილიანტი. ანუ მაგის შერჩევა შესაძლებელია. და როგორც ასეთი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ კონდეს ნახეთ როგორ არის, ნებისმიერი მინერალი აძლიერებს იმ თვისებას, რაც აქვს. მაგალითად, ბრილიანტს თავის დატვირთვა აქვს, ანუ ყველა სხვადასხვა მინერალს თავის დატვირთვა აქვს და რაღაც კონკრეტულ თვისებას აძლიერებს. გარდა ამისა, თუ მაგალითად მინერალი უკვე უშუალოდ ზემოქმედებს ადამიანზე და ღებულობს ადამიანს, კიდე პლუს თავის დატვირთვას აძლევს. ანუ შეიძლება არა მხოლოდ ის იყოს, რომ ბეჭედი იყოს ქორწინების, არამედ სხვა დატვირთვაც მომდან. შეიძლება როგორც ამ დამცველობითი ფუნქცია, ისე ანუ სწორედ უნდა მოხდეს, ხო, შერჩევა, როგორც ისე შეიძლება საერთოდ უნდათ აისახოს კიდეც ეს მინერალი ამა თუ იმ ადამიანის ბეჭედზე და ცხოვრებაზე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასე გადა და ბეჭედი, როგორც ასეთი ქორწინების ბეჭედი, ესეც არის თილისმა, სიყვარულის თილისმა. ანუ ისინი აღნიშნავენ, ანუ წყვილი აღნიშნავს თავის სიყვარულს ამ ბეჭდით. და ერთნაირები უნდა იყოს ესე იგი. კი, აუცილებლად, იმიტომ რომ ნახეთ როგორ არის, იქნება ოჯახი, ერთიანობა, ანუ რეალურად, როდესაც წყვილი გადაწყვეტს, რომ მათ შექმნან ოჯახი, ანუ ისინი ერთიანდებიან და ქმნიან ერთობას. შესაბამისად, ეს ბეჭედი, ბეჭდები მათი აუცილებელია, რომ იყოს ერთნაირი და არა განსხვავებული, იმიტომ რომ ისინი ცერცდებიან და როდესაც ეს ერთი სხვანაირი იქნება, ერთი სხვანაირი, რა თქმა უნდა, არ არის ასრულებელი. თუმცა, ნუ დასაშვებია ის, რომ მაგალითად რაღაც დიზაინი კონდეს, ოღონ თუ ერთს ექნება მსგავსი დიზაინი, მეორესაც ანალოგიური დიზაინი უნდა კონდეს, თუნდაც გრავირება არ აქვს მნიშვნელობა, უნდა იყოს მიმსგავსებული ერთმანეთთან. ახლა რაც ახება უკვე იმას თვა იმაგაზე. აი ჩემი ბეჭდის ისტორიას. ნამდვილად. არის ნიშნები, მინიშნებები, რომლებიც არა მხოლოდ ამ შემთხვევაში ბეჭედზე, ზოგადად არსებობს სამყაროში ხდება ხოლმე მინიშნებები, რომლებიც მიგვანიშნებენ რაღაცას ყურადღება უნდა მიმაქცეს, რაღაცაში არ ხდება, ხო? კი, როგორც არის. ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ კარგავთ ბეჭედს, ეს პირველ რიგში მიანიშნებს იმაზე, რომ რეალურად ღირს თუ არა ამ ნაბიჯის გადადგმა. ხო, მაგრამ იქ უკვე დაგვიანებული გამოდიო. კი, რა თქმა უნდა, უკვე დაგვიანებულია, მაგრამ გარკვეულწილად ეს უკვე მიუთითებს იმაზე, რომ ეს ოჯახი ასევე დაკარგვა. იმ შემთხვევაში თუ პოვნა არ მოხდა, ძალიან ცუდი არის, იმიტომ რომ ესეც მიუთითებს იმაზე, რომ დიდი ალბათობა იმის, რომ ოჯახი დაინგრეს, თუ შემდგომ ვერ იპოვეს. ან არის, რა თქმა უნდა, გამოსავალიც, როგორ შეიძლება ამ მდგომარეობიდან გამოვდეთ. შეგვიძლია თავიდან დავამზადოთ, თუ კიდე იკარგა. აუცილებლად და ოღონდ ამ შემთხვევაში ორივე ამზადებს თავიდან. ანუ ნახეთ როგორ არის, თუ მაგალითად ქალბატონმა დაკარგა და მამაკაც დარჩა, ამ შემთხვევაში ორივე ამზადებს თავიდან. ან შეუძლიათ რომ მაგალითად ის ნუ საერთო ჯამში არ უსამ ბეჭედი გამოვა. ანუ ერთ-ერთმა თუ დაკარგა ორიდან, ანუ ისევ თავიდან ამზადებს. ხო, შეიძლება მაგალითად იმ ბეჭედის გამოყენებას, რაც დარჩენილია, მაგრამ თავიდან უნდა მოხდეს ორივე ბეჭედის. ანუ მაგასაც მნიშვნელობა აქვს და აი, როდესაც ხდება დამზადება, თუ არ ყიდულობენ და ამზადებენ, ესეც ანალოგიურად უნდა დამზადდეს ერთ დღეს, თუ ყიდულობენ, უნდა მოხდეს ერთ დღეს ყიდვა. ანუ არ შეიძლება რომ მაგალითად ერთ დღეს ქალბატონისთვის მოხდეს შეძენა. ერთ დღეს უნდა მოხდეს. კი, აუცილებლად მაგასაც მნიშვნელობა. ხო არის რომ ოჯახები მაგალითად გოგოს მხარე ყიდულობს, ბიჭის მხარე და სხვადასხვა დღეს და სხვადასხვა საათში ხდება ეს ყველაფერი. ანუ ეს არ არის რეკომენდირებული. ნახეთ, აი როგორც თქვი, რახან რაც უფრო ერთად იქნება ყველაფერი გაკეთებული, ისინი ხო ერთდებიან, შესაბამისად რაც უფრო ერთმანეთთან ახლოს არის მიმსგავსებული, არის ვიზუალი, არ შეიძლება მაგალითად ფერში რომ იყოს განსხვავება, არ შეიძლება ასევე მაგალითად ოქრო ვერცხლი, ან თუნდაც ინიციალები შეიძლება, ალბათ ინიციალები, რა თქმა უნდა, შეიძლება ოღონდ აი როგორ სქუე გრავირება უნდა იყოს ერთნაირი და არა სხვა, ანუ შიფტი უნდა იყოს მსგავსი. ხოლო ამ შემთხვევაში დაკარგვა, გარდა იმისა რომ მიანიშნებს იმას, რომ შესაძლებელია ოჯახი დაინგრეს, ასევე მიანიშნებს ჯანმრთელობის პრობლემაზე. ანუ ვინც კარგავს იმის, რომ შეიძლება რაღაც პრობლემა ქონდეს, ან შესაძლებელია რომ ურთიერთობა გაცივდა რომელიმე პარტნიორის მხრიდან და ნუ ესეც ყურადღება უნდა მიაქცია. თუმცა აი როგორც თქვი, ან შეიძლება ამ შემთხვევაში გამოსავალის პოვნა ისე რომ აი მოხდეს თავიდან დამზადება, რაც დაეხმარება თიმაში, რომ აი რაღაცნაირად შეინარჩუნონ. მაგრამ ზოგადად ნებისმიერი მსგავსი მინიშნების დროს ღირს დაფიქრება, ანუ სწორი იყო თუ არა, ღირს თუ არა, ანუ ესე იგი რაღაც პრობლემა არის ურთიერთობაში და უნდა დაიწყონ იმაზე ფიქრი, თუ როგორ გამოასწორონ ეს ურთიერთობა. Ну, ეს რა თქმა უნდა უმჯობესია. Да, კიდევ დღეს ძალიან აქტუალურია იგივე ლომბარდიდან ბეჭდის ყიდვა, იგივე ამ საქორწილო ბეჭედს ყიდის ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც ოჯახი და
დაენგრა, ნუ ან არ გვაქვს ინფორმაცია, ხო, საიდან მოდის ეს? უკვე დამზადებული, ანუ საქორწილო ბეჭედი. და აი ამ შემთხვევაში რა შევით? უნდა შევიძინოთ თუ იაფად არის წარმოდგენილი, თუ არ უნდა გავეკაროთ სხვის, ასე ვთქვათ, საქორწილო ბეჭედს? ნახეთ, ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა და იდეაში მე მგონი ძალიან ლოგიკურიც, თუნდაც რო არ შევხედოთ მხოლოდ ეს ეზოთერიკული მიმართულებით. პირველი, როდესაც ადამიანმა დაალომბარდა ბეჭედი, ესე იგი მას უჭირდა და ჭირდებოდა, ან რაღაც მიზეზის გამო მოხდა ეს. ანუ ის ბეჭედი გარკვეულწილად უკვე არის ნეგატივის მატარებელი, უარყოფითი ენერგეტიკა შენზე გადმოდის, უარყოფითი ენერგიის მატარებელი. და შესაბამისად, ნახეთ, თუ ადამიანმა ან გააკეთა იმიტომ, რომ ოჯახი დაენგრა და ჩვენ, ანუ ვინც იქიდან იძენს ამ შემთხვევაში ბეჭედს, გადმოაქვს ის ენერგია, ანუ უარყოფითი, ან შეიძლება ფინანსური ან ფინანსური პრობლემების გამო მოხდა დაალომბარდება, ეგეც ანალოგიურად, რა თქმა უნდა. Ну, რაღაცა პრობლემა არსებობდა, რა თქმა უნდა. ამისათ ეს გადმოდის ჩვენზე. ყველაზე კარგია, თუ როგორც ასეთი, აი, რჩევის სახით, ყველაზე კარგია, რომ თვითონ დაამზადო. ანუ ეს მარტო საქორწილო ბეჭედს არ ეხება, ალბათ, ხო? ნებისმიერი ბეჭედი, რომელიც დაალომბარდა იგივე, ან გაიყიდა, გადაყიდვა ხდება, ანუ ის ენერგეტიკა, ეს ბეჭედი კი არა ზოგადად ტანსაცმელიც რო იყოს, ალბათ ის ენერგეტიკა რაღაცა ნაწილობრივ ადამიანზე და ბეჭედზე მოქმედებს, რა როგორც თავის თავად ბუნებრივია, თუმცა ნახეთ როგორ არის ამ შემთხვევაში, თუ ჩვენ შევეხებით მხოლოდ იმას, რომ შეიძლება მაგალითად რაღაც უარყოფითი ენერგიის მატარებელი იყოს, იქ ოჯახის შექმნის დროს ხდება მსგავსი ნივთის გამოყენება, რაც უშუალოდ, აი მე ვთქვი, რომ როგორც თილისმა ისე გამოიყენება, და ეს თილისმა არის უკვე უარყოფითი ენერგიის მატარებელი, ანუ ამ შემთხვევაში უფრო ძლიერი დატვირთვით მოდის ეს უარყოფითი ენერგია, თორემ როგორც ასეთ ზოგადად, რა თქმა უნდა, მნიშვნელობა აქვს, როგორც ანუ არ მხოლოდ საქორწინო ბეჭედისგან გადმოდის ეს უარყოფითი ენერგია, ზოგადად არასასრულია. ლომბარდში რომ მოხდა ეს ნებისმიერი ნივთის შეძენა, იმიტომ რომ ძირითადად ყველა იქ, ანუ უბრალოდ არავინ არ აბარებს, ასე რომ ვთქვა, ხო? ერთი SMS მოვიდა ძალიან საინტერესო, ადამიანს დაეკარგა ეს ქროულობა და არ იცის, ნუ როგორ მოხდა რა ვითარებაში და აი ამ შემთხვევაში რა ხდება? საქორწინების ბეჭედის დაკარგვა მოხდა. და პლუს ნათლობის ჯვარზე არის. ხო, რეალურად, როდესაც მსგავსი ანალოგიურად ნათლობის ჯვარსაც ძალიან დიდი დატვირთვა აქვს და აი როგორც ვთქვი, ანუ ამ შემთხვევაში ის არის ჩვენ დამცავი, ან ფარველობს ჯვარი, და რა თქმა უნდა, ნუ უმჯობესია რომ მოხდეს პოვნა. ესე იგი, ნუ არის რამდენიმე შემთხვევა, ნუ როგორც ვთქვი, ქორწინების შემთხვევაში რაღაცაზე მიანიშნებს და უნდა მიაქციოს ყურადღება, ჯვარს არც ეხება, შესაძლებელია რომ მას ეყოფილიყო რაიმე ნეგატიური ზემოქმედება, ან თავის თავზე აიღო და წავიდა, ანუ მოდი ასე ვთქვათ, დაიცვა, ან შეიძლება, ხო, ანუ რაღაც უარყოფითი ენერგიის, უარყოფითი მუხტის გამო მოხდა და უმჯობესია რომ აი კარგი არის, როცა მაგალითად არის იმის შესაძლებლობა რომ იპოვოს. და ნუ რა თქმა უნდა, იმასაც მნიშვნელობა აქვს, დაკარგა თუ მოპარეს. მაგასაც თავისი დატვირთვა აქვს, იმიტომ რომ როდესაც მსგავსი რაღაც ხდება, ესეც აი მოპარვის შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც ენერგეტიკა ზიანდება უკვე იმით, ვინც გააკეთა, ანუ ვინც მოიპარა, გარკვეულწილად ენერგიას გვიზიანებს, თუმცა ამის აღდგენა უფრო მარტივია, ანუ როგორ თქვა, როდესაც ჩვენ დაგვემართ, ანუ ჩვენ დავკარგეთ, ესე იგი უშუალოდ ჩვენი პრობლემა და როდესაც მსგავსი რაღაც მოხდა, ბევრად მარტივად შეიძლება რომ ის ენერგია შევივსოთ, აღვიდგინოთ, რახან ჩვენი მიზეზიდან, ჩვენი მიზეზით არ მოხდა ეს მოპარვა. მოგესალმებით, ანზორ, პირდაპირ ეთერში ვართ. მოგესალმებით. და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ძალიან მომენატრეთ. ვერც მოგვენატრეთ. მოგესალმებით, ვულოცავ არ დაიდარდო დაბადების დღეს. მადლობა. ბევრ რეიტინგს და წარმატებას ვუსურებ დირექტორს, ყველა თანამშრომელს და ასევე იმ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რომელიც ერთგული დარჩა არ დაიდარდოს მიმართ. და წარმატებები, ბევრი წარმატებები ყველას. ანზორ, მეძგილოცავ, იმიტომ რომ თქვენ ჩვენი თანამშრომელი ხართ, ასე ვთქვათ, და ანზორ მეძგილოცავ არ დაიდარდოს დაბადების დღეს, 18 წლის იუბილეს. როგორ ხარ ახლა, გითხარი, როგორ ატარებ აი ამ, ასე ვთქვათ, შენს დღეებს იქ, სადაც იმყოფები, ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რომ საქართველოში არ ხარ, როდის დაგვიბრუნდები, იმიტომ რომ ხალხს მოენატრე, აი ბევრი გწეს რომ სად არისო, საწავიდაო, როდის დაბრუნდებაო და რა გადავცეთ ახლა ჩვენს მსმენელს და ჩვენს მაყურებელს? პირველ რიგში ჩვენ აქ ვასრულებთ იმ სკოლას, რომელიც საერთაშორისო არის და ახლა არის სერტიფიკატების გადაცემა, იმიტომ რომ
ერთი კურსი უკვე დასრულდა და გადავცემთ დამადასტურებელ საბუთების კურსი ბოლომდე გაიარა ეზოთერიკის. ანუ ჩვენ შეგვიძლია დავკონკრეტოთ რა დაჯილდოვებაზეა საუბარი, რა დიპლომების გადაცემაზე, ანუ მე თქვენს გარშე არ მინდოდა ამ ინფორმაციის გაცემა და ანუ თქვენი ვიზიტი იქ სადაც იმყოფებით რა მისიას ემსახურება და რაზე არის საუბარი. ჩემი ხელმძღვანელობით არსებობს სკოლა ესტონეთში, ეზოთერიკის, სადაც ჩვენ ვსწავლობთ ცნობიერების განვითარების ხელოვნებას და შესაბამისად ის ადამიანებიც გაიარეს უკვე ეს ერთწლიანი კურსი და ესე ვთქვათ პირველი კურსი დაამთავრეს, ამის დასადასტურებლად გადაეცემათ მათ სერტიფიკატები. ზუსტად ანალოგიური სწავლება ჩვენ და საქართველოშიც მიმდინარეობს და ჩვენ ცენტრში ასპიროზაში ხდება უკვე ქართულ ენაზე ეს სწავლება, იქაც ასევე სერტიფიცირებული სწავლება, რომელიც მოქმედებს ორივე საერთაშორისო დონეზე. ანუ ეს არის პრაქტიკული ეზოტერიკა, რომელთაც ადამიანები თავის ცხოვრებას იწყობენ, ეხმარებიან საკუთარ თავს, რომ მიაღწიონ წარმატებას, ჩვენ ბედნიერები, ჯანმრთელები და ყველასფეროში მიაღწიონ იმას, რაც მათ სურთ, განსაკუთრებით ეზოთერიკაში. ახლა ვიწყებთ მეორე და მესამე კურსებს, რომელიც უკვე პროფესიონალურ ეზოთერიკას სწავლობთ, ამ მიმართულებით, რომ უკვე პაციენტებთან მუშაობა შეეძლოთ დაინტერესებულ ადამიანებს და თუ არიან ბევრი ფსიქოლოგები, ბევრი ექიმები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, ვისაც სჭირდებათ დამატებით ეზოთერიული უნარები, რომ სწრაფად და ხარისხიანად მოემსახურონ თავიანთ პაციენტებს და შეცვალონ სხვების ცხოვრება, ბედნიერებისკენ, სიყვარულისკენ, წარმატებისკენ. ძალიან დიდი მადლობა. მოგვენატრე მოკლედ და სულ რაღაც ორ კვირაში მე როგორც ვიცი შემოგვიერთდებით უკვე. კი, ძალიან მალე, უკვე სადღაც 10-11 რიცხვისთვის უკვე ვიქნებით საქართველოში და გავაგზავნებთ ჩვენი ქართველი მაყურებლისთვის. ნინა, აი ჩვენთან იმყოფება ნინა. შეგიძლია გაესაუბრო. მე და ნინა ვუძღვებით მოკლედ გადაცემას გზაჯვარედინი. დიდი მადლობა მოლოცვისთვის, ბევრი წარმატებები და გელოდებით. მადლობა თქვენ. მოკლედ ნინა თუ იქ არის, ესე იგი ყველაფერი ისეა როგორც უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ის ერთი სკოლა ვართ, რომელიც ვიზიარებთ ყველაფერს, რასაც ესტერიკაში პროფესიონალური ესტერიკა ქვია. ამიტომ მივესალმები ნინას და ნინა იმ საინტერესო რჩევებს გაგიზიარებ. კი, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ძალიან საინტერესო თემებს. მიმართულებებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო არის დღეს ჩვენთვის. დიდი მადლობა დაგემშვიდობები, ბევრი წარმატებები და მადლობა მოლოცვისთვის და მეც გილოცავ არ დაიდარდოს დაბადების დღეს. კიდევ ერთხელ არ დაიდარდოს ოჯახს და მაყურებელს ულოცავ დაბადების დღეს და გისურვებთ წარმატებას. ჩვენს ოჯახს ასე ვიტყოდი მე. ბევრი წარმატებები და დროებით. ბედნიერი დღე, ბედნიერი საღამო. ანზორ ოდიშარიასაც გავესაუბროთ. ისე ნამდვილად არ წარმომედგინა ნინა დღევანდელი და ჩემი გადაცემა, ესეთი ჩართვა მაინც რომ არ ყოფილიყო ანზორ ოდიშარიასთან. საერთოდ ძალიან მოგვენათ რა მოკლედ მინდა აღნიშნო მე და ჩვენს რადიო მსმენელებს და როგორც თავად ანზორ ოდიშარია მაღნიშნა, სულ რაღაც ორ კვირაში ესე გამოდის ხო 10-11-ში უკვე საქართველოში იქნება და ესე იგი ჩვენს მსმენელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ SMS-ები, ესე იგი დაბადების თარიღი, თვე და რიცხვი და კონკრეტული კითხვა, ხო მასია ნინა? რა თქმა უნდა, ასევე შეგიძლიათ დაგვირეკოთ 2-37-57-57-ზე ჩვენს Facebook გვერდზე მოგწერეთ რადიო არ დაიდარდო და ასევე ჩვენს Viber ნომერზე 5-96-46-7000. ჩვენ ახლა წინა ჩართვა ფაქტორად დაუთმეთ, ანუ ესე იგი იმ კონკრეტულ რიცხვებს ქორწინებისთვის, იგივე საქორწინო ბეჭდებსაც ვისაუბრეთ და აი ამბობენ მაისზე მაგალითად, რომ არ არის რეკომენდირებული, ხო? ანუ ზოგადად მაისში არ არის, ხო, რეკომენდირებული? არა, მაისში კი, როგორ არა, კი. პირიქით კურორტ პერიოდში გამიგია, რომ მაისი არ არის კარგი ნახევარი მაისი. აა, ეს რომელ ნახევარზე არის? აი, ნახეთ როგორ არის, მე ხო ვთქვი, კურორტ პერიოდი დადებითია პირიქით, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური
სტაბილური ნიშანია და შესაბამისად ოჯახიც, ანუ ამ პერიოდში შექმნილი ოჯახიც სტაბილური იქნება და მაის რატომაც გულისხმობენ, ეს არის ანუ ტყუპების პერიოდი, იმიტომ რომ ტყუპები არიან ძალიან ქაოტურები, ცვალებადები, ანუ მერყევი ხასიათი აქვს და შესაბამისად როგორ თქვა, როგორი ხასიათიც აქვს ტყუპებს, ანუ შეიძლება ამ ენერგიის გადმოსვლა მოხდეს ოჯახის შექმნის დროს და მაგიტო, თუმცა არა მხოლოდ ტყუპები, რა თქმა უნდა, ასევე მაგალითად შულდოსნის პერიოდიც არ არის დიდად სასურველი, ვერძის პერიოდი, ანუ პერიოდში გულისხმობ იმ თვეს, ანუ იმ 30 დღეს, როცა კონკრეტული ნიშანი ნიშნის მოქმედება არის. გასაგებია. მოდი უკვე ასე ვთქვათ, გავცეთ პასუხები ჩვენს რადიო მსმენელებს. 26-03-1993 წელი. სოფო და დაინტერესებს ეს ზოგადი. ზოგადი. კი, ზოგადი. ხო, ძალიან საინტერესო დაბადების თარიღი აქვს. და სხვა შორის ამ წელს ამ პერიოდში შეუძლია რომ სწორად მიიღოს, ნუ თუ რახან ზოგადი არის კითხვა, მიიღოს სწორი გადაწყვეტილებები, არ გადადგას დაუფიქრებელი ნაბიჯები, რადგან ან მომავალი წელი მისთვის იქნება ერთგვარად კარმული წელი და შესაბამისად კარგი იქნება თუ ეხა მოამზადებს შემდეგისთვის, აი ამ მდგომარეობას, რომ შეცვალოს დამოკიდებულება სიტუაციებთან მიმართებაში. ანუ თუ სწორად მიუდგება, ანუ საკმაოდ ძლიერი ენერგია აქვს, კარგი ენერგია აქვს, მაგრამ რაღაც მომენტში ხანდახან უჭირს თავისი ემოციების გამოხატვა. მას, ანუ მისთვის საჭიროა, აუცილებელია, ანუ უნდა გამოხატოს ემოციები და შესაბამისად, ანუ კარგად უნდა დაფიქდეს და სწორი გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს, თორემ შეიძლება ჩათვალოს, რომ სხვერპლი არის სამყაროსთან მიმართებაში. ანუ თუ შეცვლის დამოკიდებულებას პირიქით, ანუ კარგად გამოვა ყველაფერი წინ წავა და თუ არ შეიძლება ჩათვალოს, რომ აი უაზროდ უბრალოდ ისჯება რაღაცების გამო, რის გამოც არ უნდა ისჯებოდეს, იმიტომ რომ აი ეს სწორი იმპულსი, სწორი მუხტი ჭირდება მის ემოციებს, მის გამოხატულებას. 80 წელი 1 ივლისი. ჯანმრთელობა და ზოგადიო. ინგა. 1980 1 ივლისი. 1980 1 ივლისი. ჯანმრთელობა და ზოგადი. აინტერესებს სახელი ინგა. ხო, მას საკმაოდ ძლიერი ენერგია აქვს და შეიძლება ითქვას, რომ ცოტა ესეთი თავისთავზე იღებს ბევრ პასუხისმგებლობას, შეიძლება ისეც, რომ აი სხვის მაგივრად აკეთებს, სხვის ვალდებულებებს იღებს თავისთავზე, რაც რეალურად ნახეთ როგორ არის. მას კი კარგი ენერგია აქვს და საკმაოდ ძლიერი, მაგრამ ისევ იმიტომ, რომ სხვის ვალდებულებები აქვს თავისთავზე გადმოღებული, ანუ გადმოტანილი, ამის გამო შეიძლება რომ ექნებოდეს ჯანმრთელობის პრობლემები და რაღაც მომენტში შეიძლება ხდებოდეს მის ცხოვრებაში განულება, ანუ აი დამთავრდა რაღაც სიტუაცია და თავიდან დაიწყოს. კარგი ადაპტაციის უნარია, კარგად შეუძლია რომ მოერგოს სიტუაციებს და მას აქვს წარმატება, რომელსაც თუ არ გაფლანკავს, ანუ სხვებს თუ არ დაავრიგებს, მისთვის იქნება, ანუ კარგის მომტანი, ასე ვთქვა. და ჯანმრთელობას რაც ახება, ანუ ისევ და ისევ ვიტყვი, რომ თუ ასე ან პერვალდებულებას არ იღებს თავისთავზე, უფრო მარტივად გამოვა და უფრო პირიქით მისთვის იქნება დადებითი. და რაც ახება უკვე ამ კონკრეტულად ამ წელს, მისთვის უმჯობესია თუ არ მიიღებს ესეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებს, ანუ არ გადადგამს რაღაც ახალ ნაბიჯებს, შეუძლია დაასრულოს ის საქმეები, რაც უკვე დაწყებული აქვს, მაგრამ არა ახალი საქმეების დაწყება. 23-11-1980 წელი. სიყვარული. სიყვარული. როგორ ნახოთაბა. ხო, სხვა შორის ამ წელს ცვლილებების პერიოდი აქვს, არ მხოლოდ ან შესაძლებელია ამ წელსაც რომ მოხდეს პარტნიორის გამოჩენა და არ მხოლოდ პარტნიორის გამოჩენა, შეიძლება რაღაც მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდეს მის ცხოვრებაში, გააჩნია მასი არის დამოკიდებული, ანუ როგორ შეცვლის თავის ცხოვრება, შეიძლება უკეთესობისკენ, შეიძლება უარესობისკენ, ყოველ შემთხვევაში მას შესაძლებლობები, პერსპექტივა, შანსები მიეცემა, თავერეს სწორი მიმართულების, სწორი გზით წაიყვანოს, შეიძლება ასევე საცხოვრებელი ადგილი რომ შეიცვალოს, ან რაღაც ეს მნიშვნელოვანი ცვლილება რომ მოხდეს მის ცხოვრებაში, ასევე რა თქმა უნდა ურთიერთობის კუთხითაც. კარგით, გავაგზავნოთ ახლა, ამოვიკითხოთ 1971
0185 ვაპირებ საზღვარგარეთ წასვლას და როდის გამეხსნება გზა, რამდენად წარმატებული იქნება ჩემთვის, დიდი მადლობაო. ნახოთ აბა. ძალიან ბევრი SMS-ი მოდის ხოლმე მსგავსი, იმიტომ ყველა გარბის, არ ვიცი, მიდიან. მის შემთხვევაში უმჯობესია თუ წელს თავს შეიკავებს. აი მომავალ წელს უმჯობესია რომ გადადგას ეს თამბიჯი, ანუ გაემგზავრო საზღვარგარეთ. ამ წელს კარგი იქნება რომ გააკეთოს როგორც ან მოსამზადებელი პერიოდი, ანუ მოაგვაროს ყველაფერი რაც დარჩენილი აქვს საქმეები დაამთავროს და მომავალ წელს უკვე გაემგზავროს. როგორც ასე დაბადების თარიღი ძალიან კარგი აქვს და თარიღში აქვს წარმატების სიღბლის მაჩვენებელი, უბრალოდ აი როგორც უკვე ვთქვი, უმჯობესია რომ წელს დაასრულოს და მომავალ წელს უკვე იფიქროს იმაზე რომ აი შეცვალოს თავის ცხოვრება გადადგას მსგავსი ნაბიჯი. თუმცა მე ვერ ვიტყვი რომ არ გამოუვა, უბრალოდ მისთვის ასე უმჯობესი იქნება რომ მომავალ წელს გააკეთოს. წარმატებებს გისურვებთ. 8 იანვარი 2001 წელი. ზოგადი და ჯანმრთელობა ინტერესებს ამ ადამიანს, ქრისტინე. 8 იანვარი 2001 წელი, ხო? 2001 წელი, კი ბატონო. საკმაოდ საინტერესო დაბადების თარიღი აქვს და საინტერესო მონაცემები აქვს. ზოგადად რაც არის წელს მისთვის არის ესეთი მომენტი აქვს რომ და გადააფასოს ის შესაძლებლობები, რა შესაძლებლობებს მიეცა. მოდი ასე ვთქვათ, საკუთარ თავს ჩაუღმავდეს და მიხვდეს რეალურად რა სურს, რა არის მისთვის სწორი, რა არ არის სწორი, იმიტომ რომ აი ამ დრომდე რა გადაწყვეტილებებიც მიიღო, რა მიღწევებიც ჰქონდა, რა ნაბიჯებიც გადადგა, აი წელს კარგი იქნება თუ გადააფასებს და მის შემთხვევაში რეალურად კარგი მონაცემები აქვს, მაგრამ ხანდახან აი ისე გავიმეორებ როგორც უკვე ერთ-ერთ ჩვენს მაყურებელს უთხარი რომ ხანდახან თავის თავს როგორც მსხვერპლი ისე მოაქვს და გამოიყენოს სწორად შანსები, აი გადააფასოს სწორად სიტუაციები და მომავალ წელს თუ წელს სწორ გადაწყვეტილებებს მიიღებს, მომავალ წელს კარგი ცვლილებები ელოდება. მთავარია ახლა ამ წელს სწორი ნაბიჯები გადადგას, ასე თქვათ, მოამზადოს გზა მომავალი წლისთვის. კარგით, მოდით ჩვენი ტელეფონი არ ჩერდება და გავესაუბროთ სატელეფონო ზარებით მივიღოთ გადაცემის ფარგლებში. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ ძალიან შემადგენლობაში უპილარობას და დღევანდელი დღე ძალიან კარგი დღეა, ბავშვთა დაცვის დღე, ნინოობა, ყველაფერს გილოცავთ. ჩვენს გილოცავთ, დიდი მადლობა. თქვენი სახელი? Майко. Эхо маинтересес. 1964 07 07. ესე იგი 1964 წელი 07 07, კი ბატონო. Майко. Теяр. Да მეორე 1960. Теяр. 10 08 08. ამირანი ოჯახის შექმნა. არის თუ არა მისაღები? მეორე თარიღი ვერ გავიგე. ა მეორე თარიღი 60 60 10 10 08 08 ამირანი, ხო? ხარჩდები, კი ბატონო. ანუ ღირს თუ არა მათი დაოჯახება, ხო? დიახ. კარგი, დიდი მადლობა. მადლობა. მეც დიდ მადლობას მოგესალმებით. გარგაძანდებოდეთ და მეც გიოზავ ნინოობას ბავშვთა დაცვის დღეს და რა თქმა უნდა არ დაიდარდოს დაბადების დღეს. უოცავ სრულიად ერთ და ყველა ემიგრანტს. მადლობა მათ რომ არსებობენ და ყოველთვის ჩვენთან ერთად არიან. დაველოდოთ ახლა ნინასგან პასუხს, იმიტომ დღეს ფაქტიურად ჩვენ ამ თემაზე საუბრობდით, ქორწინებაზე, საქორწინო რიტუალებზე, ზუსტ ქორწინების თარიღის შერჩევაზე და ახლა გავარკვევთ ღირს თუ არა ამ ორი ადამიანის ერთად ყოფნა, ხო? პირველი, მოდი ვიტყვი, რომ აი პირველი დაბადების თარიღის მფლობელს 1964 წელს დაბადებულს ძალიან კარგი მონაცემები აქვს და თუ სწორად გამოიყენებს თავის მონაცემებს, ძალიან დიდი წარმატების მიღწევა შეუძლია. შეიძლება ხანდახან ვამბობთ, რომ გვიანია, მაგრამ გვიან არასდროს არ არის. მას აქვს ძალიან დიდი იღბალი, ოღონდ ხშირად ისე ხდება ხოლმე, რომ ჩვენ იღბალს გვყარავენ და თუ მან სწორად გამოიყენა თავისი მონაცემები, ძალიან წარმატებული უნდა ყოფილიყო და თუ არა, ესე იგი დროა დაიწყოს, იმიტომ რომ ნამდვილად კარგი დაბადების თარიღი აქვს. რაც ეხება მათ ურთიერთობას, იცით როგორ არის?
თან ერთნაირები არიან, თან განსხვავებულები არიან. თუ ერთმანეთისგან შეძლებენ ისწავლონ ის, რაც მათ არ აქვთ, შესაძლებელია რომ შეავსებენ ანუ ერთმანეთს, ხო, ფაქტიურად რაღაც მომენტებში, კი, რაღაც მომენტებში ერთმანეთს იმდენად არ ეთანხმებიან, ან განსხვავებული შეხედულება აქვთ, მაგრამ იმიტომ რომ ერთმა უნდა აიღოს მეორისგან, ანუ ის, რაც მისთვის არ არის დამახასიათებელი, ასე ვთქვათ, შეიმეცნოს მეორისგან და არაპირიქით შეეწინააღმდეგოს და ასევე. ანუ ორივე პარტნიორს ევალება ის, რომ ისწავლონ ის მეორისგან, რაც მათ არ შეუძლიათ. აი ამას თუ გააკეთებენ, ანუ რეალურად ისინი ერთმანეთის ცხოვრებაში გამოჩნდნენ არ მხოლოდ იმიტომ, რომ ურთიერთობა შექმნათ, ანუ როგორც მასწავლებლები, ინფორმაციის გადამცემები. თუ ამას მოახერხებენ, მაშინ შეძლებენ, რომ მქონდეთ ესეთი, ну, წარმატებული ბედნიერი ოჯახი და თუ ერთმანეთს მუდმივად დაუპირისპირდებიან, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ცოტა გაუჭირდებათ. გასაგებია. 25 მაისი 1984 წელი. 25 მაისი 1984 ტყუპი, ანუ ვირთხის წელში დაბადებული. ანუ კითხვა? ზოგადი. ხო, ზოგადად სხვა შორის ამ წელს აქვს უკვე მას ცვლილებების პერიოდი. როგორც ასეთი და შეუძლია სწორად მიმართოს, სწორად გამოიყენოს, საკმაოდ კარგი გონებრივი შესაძლებლობები აქვს, არ ვიცი რა მიმართულებით მუშაობს, ანუ რა პროფესიის არის ეს ადამიანი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგი ინტელექტუალური მონაცემები აქვს, კარგი აზროვნება აქვს და კარგი იქნება თუ ტყუილად არ დაკარგავს თავის შესაძლებლობებს, ოღონდ ამ შემთხვევაში გონებრივ შესაძლებლობებს გულისხმობ და თუ სწორი მიმართულებით განვითარდება. იმიტომ რომ, ნუ, მართალი არ ვიცი, მაგრამ ალბათ მაინც ვეტყოდი, რომ ბევრად მეტის გაკეთება შეუძლია ამ მიმართულებით და ეს წელი რეალურად აძლევს იმ შესაძლებლობას, რომ შეცვალოს თავის ცხოვრება, გადადგას ნაბიჯი და თუ რაიმე გეგმა აქვს, სწორად, ოღონდ სწორად გადადგას ნაბიჯი, ანუ დაფიქრდეს, მაგრამ შეუძლია თუ რაღაც გარკვეული, თუ რაღაც, ოღონდ სანამ გარისკავს, მოდი ასე ვთქვათ, კარგად დაფიქრდეს. ანუ შიმი შესაძლებლობა რომ გარისკოს აქვს, უბრალოდ კარგად დაფიქრდეს და ისე გადადგას ნაბიჯი. და რამდენად წარმატებული წელი იქნება? აი, მაგიტომ ამბობ, ანუ რისკის უფლება აქვს, ოღონდ თავარია სწორად გათვალოს, ანუ სწორი ნაბიჯი გადადგას. თორე კი, უნდა გარისკოს. კიდევ მორი გრადიო მსმელს გავესაუბროთ. ახლა საღამოშვიდობის პირდაპირ ეთერში ვართ. გამარჯობა, გილოცავ ხევანდელ დღეს. დიდი მადლობა, ჩვენც გილოცავ. თქვენი სახელი? გაიხარე, გენაცვალე, გაიხარე. ჩემი გოგო, ახლა მე მაინტერესებს 1960 10 მარტი და 1962 26 მაისი. აქვს თუ არა ამ ორ ადამიანს სიკვდილის ბოლომდე ურთიერთობა? ეს ზოგადი. ხო, რაც ეხება პირველ კითხვას, მაკითხვაზე პასუხის გაცემა, როგორც ასეთი. დიდი მადლობა. არ შეიძლება და არასწორია. იმიტომ რომ კი, ანუ მაკითხვას, აი, არა თუ ვერ გავცემთ უბრალოდ, არ გავცემთ პასუხს, რაც ეხება ზოგადს. ერთად ყოფნას, ანუ ნამდვილად თავსებადია ხო ეგორი ადამიანი? ანუ შეგვიძლია მაგაზე გიპასუხოთ. სხვათა შორის კარგი თავსებადობა აქვს ნამდვილად და მათ ცხოვრებაში რეალურად შეიძლება ყოფილიყო ისეთი მომენტები, რომ ან ერთის ცხოვრებაში, ან მეორის, ან ორივე ცხოვრებაში გამოჩენილიყო სხვა ადამიანი, შეიძლება იქამდე სანამ ოჯახ შექმნენ, შეიძლება მერეც, მაგრამ თუ ერთმანეთს აირჩევდნენ, ანუ რეალურად მათ შეუძლიათ, ანუ ეს ურთიერთობა ცუდი არ არის, უბრალოდ, მოდი ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს ცდუნებები ცხოვრების განმავლობაში, მაგრამ ცუდი პარტნიორული თავსებადობა ამ ორ ადამიანს არ აქვს ნამდვილად. თუმცა, ну, როგორც გვკითხეთ პირველ კითხვაზე, სამწუხაროდ არ შეიძლება მასზე პასუხის გაცემა, მაგრამ კარგი თავსებადობა აქვთ, ანუ შეუძლიათ ერთმანეთს რომ მიყვნენ ერთმანეთის ცხოვრონ და ეს ყველაფერი თავისთავად გაგრძელდება და გაგრძელდება, ხო, თუ კი ერთმანეთს გაუფრთხილდებიან და რასთორი ურთიერთობას გაუფრთხილდებიან. 26/04/86 წელი ნატო გვიშიანი ზოგადი და პირადი ურთიერთობები მაინტერესებსო?
კიდევ რამოდენიმე სუპასუხოთ და ნელ-ნელა უკვე დასასრულს უახლოვდებათ დღევანდელი ჩვენი გადაცემა გზაჯვარედინი. Მადლობა აქტიურობისთვის და მადლობა მოლოცვისთვის, მოლოცვებისთვის. ჩვენც გილოცავთ, მეც გილოცავთ არ დაიდარდოს დაბადების დღეს, ბავშვთა დაცვის დღეს და ნინოობას. ყველას, ყველას, ყველას. თუ პარტნიორი არ ყავს, დიდი ალბათობაა, რომ ამ წელს გამოჩნდეს მის ცხოვრებაში პარტნიორი და თუ ყავს, შეიძლება ეს ურთიერთობა ამ წელს და ქორწინებით დასრულდეს, ანუ რაღაც ნაბიჯი გადაიდგას, მაგალითად თუ რაღაცას გეგმავენ ამ წელს მოხდეს და რაც ეხება ზოგადად ასევე შეუძლია გამოიყენოს ეს წელი თუ მაგალითად რაღაც საქმეები მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები აქვს გადასადგმელი ფინანსური კუთხით განსავითარებლად ამ მიმართულებით. ყოველ შემთხვევაში ნორმალური პერიოდი აქვს, ნუ ის კითხვები, რა კითხვებიც მან დასვა ზოგადი და ურთიერთობები, კი შეიძლება რომ წელს რაღაც ესეთი ახალი ნაბიჯის გადადგმა მოხდეს, თუნდაც მაგალითად ოჯახის შექმნა ან თუ პარტნიორი არ ყავს, გამოჩენა მოხდეს მის ცხოვრებაში. გამარჯობა, დავიბადე 25 ნოემბერს, 86 წელი, ნუკა. 25 ნოემბერი 86 წელი. ნუკა ქვია პირა ცხოვრებაში და ფინანსებში პრობლემა მომიგვარდებაო? ჯერ ვნახოთ როგორი პერიოდი აქვს ნუკას. ესე იგი, პრობლემა აქვს ურთიერთობებში და ფინანსებში, ხო? კი. თვითონ განაპირობებს ამ ყველაფერს, შეიძლება ესე ცოტა ცუდათ ვამბობ, მაგრამ დამოკიდებულებას თუ შეცვლის, თუ სხვანაირად მიუდგება, ანუ თვითონ უნდა შეცვალოს, თვითონ უნდა გადადგას ნაბიჯი, გამოუსწორდება იმ შემთხვევაში, თუ თვითონ შეცვლის სამყარო საქმეს, ანუ ის თუ როგორ უყურებს სიტუაციას, იმიტომ რომ რაღაც მომენტში თავისთავად თვითონ სჯის და თავისთავად თვითონ მიყავს ამ მდგომარეობამდე. თუ შეცვლის დამოკიდებულებას, კი აუცილებლად აქვს იმის შესაძლებლობა, რომ გამოუსწორდება ეს, იმიტომ რომ ნახეთ როგორ არის, ძალიან უღრმავდება ბევრ დეტალს და ძალიან ბევრ რაღაცას აქცევს ყურადღებას, საკმაოდ ისეთი ენერგია აქვს, როგორ თქვა, გამოკვეთილი, აი ესეთი ლიდერული და შესაბამისად ანუ თვითონ იწევს რაღაც დონეზე, ანუ ცოტა შეცვალოს დამოკიდებულება და ნუ შეეცდება იმას, რომ ყველგან აი რაღაცა აიწებოს, ყველაფერს ჩაუღმავდეს და ყველაფერზე პასუხი მიიღოს, რაც უფრო მარტივად მიყვება ცხოვრების დინებას და უბრალოდ ანუ ყველაფერზე კითხვას არ დასვამს, რატო, რისთვის, რანაირად, უფრო მარტივად მიიღებს იმას, რის სურვილიც აქვს. 04/12/1994 წელი. დავითი როდის დაქორწინდება და როგორი ოჯახი ექნება? 04/12/1994 წელი. როდის დაქორწინდება? კი და როგორი ოჯახი ექნება? Ну, ესეც ნახეთ როგორ არის, ეხლა წელს მისთვის და ლაბით ანალოგიური პერიოდი, ანუ გადაფასება ხდება სიტუაციების მოვლენების, უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები, საკმაოდ ისეთი კარგი გონების პატრონია და საკმაოდ ძლიერი ენერგია აქვს ამ ადამიანს, ცოტა ისეთი არის, რა ქვია, კარგი იქნება მისთვის სპორტის დაკავება, აი ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ენერგია აქვს, რომელიც უნდა დახარჯოს, მაგრამ როგორც ასეთი პერიოდი, მოდი ესე რომ ვიღოთ ცვლილებების და შეიძლება ანუ პარტნიორის გამოჩენის, ჩვენ გვაქვს სიტუაციები, მოვლენები, როცა ამის ალბათობა არსებობს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს აუცილებლად იმ პერიოდში მოხდება. მაგალითად, მისთვის მომავალი წელი არის ერთ-ერთი ასეთი, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სტამაინც ამ პერიოდში მოხდება. და რაც ეხება იმას, თუ როგორი ოჯახი ექნება, თუ არ ვიცი ჩვენ პარტნიორის დაბადების თარიღი, ანუ როგორ შეიქმნა ოჯახი, შეიძლება ამის გამო, კი, რა თქმა უნდა, ნუ კი შეიძლება მაგალითად ამ შემთხვევაში უკვე რუკა არის საჭირო, რომ ნახოთ მაგალითად როგორი ბედი ექნება, მაგრამ როგორც ასეთი უნდა ვიცოდეთ, ანუ შეიძლება ცხოვრების განმავლობაში მას სხვა გადაწყვეტილება მიიღოს და კი, რა თქმა უნდა, ეგეც ცვალებადია, ჩვენ არ ვართ ისე, რა ხო, ანუ განსაზღვრული იყოს, ანუ ჩვენ ვიღებთ წყვეტილებას, ჩვენი არჩევანია და შესაბამისად ისევე როგორც ჩვენ რანაბის გადავდგამთ იმის მიხედვით იცრება ჩვენი ცხოვრებას და ჩვენი ბედიც. კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბრო და ნელ-ნელა უკვე სრულდება კიდეც ჩვენი დღევანდელი გადაცემა გზაჯვარედინი. საღამო შედაბის პირდაპირ ეთერში ვართ.
მოგესალმებით, აგოდა მივესალმებით თქვენ სტუმარს. მოგესალმებით. მოგესალმებით. გილოცავთ ქვევანდელ დღეს. მადლობა, დიდი მადლობა. მეც გილოცავთ. ხის შესანიშნავი დღეა დღეს. ახლა მინდა გითხრათ, ერთის დაბადების წელი არის 1970 წელი. ეს ქალბატონია, მეორე ისა 70 წელი 8 ოქტომბერი. დიახ, რა გვაინტერესებს? და ხო, ორივე მეორე არის დაბადებული 1968 წელს. სამოზარვაწევს დაბადებული 29 მარტს და 60-ში დაბადებული არის 8 ოქტომბერი. პირიქით გითხარით, მაპატიეთ. ესე იგი, თავიდან გავიმეოროთ, რომ არა გვერიოს, რამე და არა ხო, რომ გამოვიწოთ. ესე იგი, პირველი არის 1970 წელს დაბადებული 8 ოქტომბერს. ესე იგი, ეგეა ვაჟი. მეორე კი დაბადებული არის 1968 წლის 29 მარტს. მაინტერესებს მაგენი ჯანმრთელობის ამბავი და როგორი იქნება მომავალში მათი ცხოვრება. ორივე სიერთნაირად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე მადლობა, ძირფასებო, გაიხარეთ, გერჩიდობებით, კეთილი სურვილებით. თქვენც ასევე, ნახვამდის, ბედნიერ და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ, მადლობა. ესე იგი, ჯანმრთელობა და მათი ურთიერთობა, ხო? ხო, რაც ეხება ურთიერთობა, საკმაოდ ესეთი ცვალებადი ურთიერთობა აქვს, ანუ არასტაბილური. არასტაბილურს გულისხმობ იმას, რომ აი ესე გლუვად არ მიმდინარეობს, ანუ შეიძლება აი მართი ურთიერთობა როგორიც არის, შეიძლება ძალიან კარგად იყოს ყველაფერი, რაღაც მომენტში შეიძლება ძალიან ცუდად იყოს, ნუ რა თქმა უნდა, თვითონ განაპირობებენ, თვითონ იწოვენ და შეუძლიათ რომ მიმართონ სწორი მიმართულებით, მაგრამ ძირითადად მაინც ანუ მათი თავსებადობის ენერგია ისეთია, რომ მუდმივად ცვლილებები არის, მუდმივად ეს რაღაც არასტაბილურობა, რაც ახება კითხვა იყო კიდე ჯანმრთელობაზე, ხო? ჯანმრთელობაზე. ჯანმრთელობაზე ამ შემთხვევაში აი პირველი დაბადების თარიღი რომელიც იყო, ანუ 1970, მან უნდა მიაქციოს უფრო მეტად ყურადღება ჯანმრთელობის მდგომარეობის რაღაც მომენტებს, იმიტომ რომ შეიძლება რომ გარკვეულწილად რაღაც პრობლემები ექმნებოდეს და რაც ეხება მეორე მეორად უფრო ძლიერი დაბადების თარიღი აქვს, მაგრამ როგორცაც ჯანმრთელობის ენერგია არც ერთს არ აქვს საკმაოდ ძლიერი და ახან როდესაც ოჯახი იქნება, ენერგიას გარკვეულწილად ინაწილებენ, ან თუ მაგალითად ერთ-ერთს ექნებოდა უფრო ძლიერი, შესაბამისად მოხდებოდა გადანაწილება. ამ შემთხვევაში, ნუ ორივეს ასე ვთქვათ, არ აქვს მაღალი მონაცემები და შეიძლება რომ რაღაც გარკვეული სირთულეები ქონდეთ, თუმცა არა ისეთი სერიოზული, მაგრამ აი პირველი დაბადების თარიღის მფლობელს მა უფრო უნდა მიაქციოს ჯანმრთელობის ყურადღება. და ერთი SMS წამოვიკითხოთ და დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. 1985 წელი, 17-11. ქორწინება ინტერესებს. ნინი ქვია. ქორწინება, ანუ როდის? ალბათ როდის დაქორწინდება. ეგეც მომავალ წელს ექნება ამის შესაძლებლობა. ანუ ცვლილების წელს თუ აპირებს, ანუ პარტნიორი თუ ყავს წელს, უმჯობესია რომ თავი შეიკავოს და მომავალ წელს თუ ეს კითხვა იყო, ანუ დაუჯახება ქორწინება. კი, წელს თუ ყავს პარტნიორი, უმჯობესია რომ წელს თავი შეიკავოს. და ჩვენი გადაცემის დასასრულს, რადგან დღევანდელი ჩვენი გადაცემა მაინც დაუთმეთ ქორწინება, საქორწინო ბეჭდებს და ამ გარკვეულ რიცხვებს, კიდევ ერთხელ რომ დავაფიქსიროთ, მაშინ ვინც ახლა შემოგვიერთდა თუნდაც, როდის არის ესე იგი, რა რიცხვებზე არის საუბარი, როცა შეიძლება რომ დავგეგმოთ ქორწინება და როდის არ არის რეკომენდირებული. ზოგადად ყველაზე კარგი, ანუ ყველასთვის, ისე ვიმეორებ, რომ ეს არის ზოგადად და კონკრეტულად შეიძლება ვიღაცისთვის არ იყოს დადებითი. ინდივიდუალურად ხდება შემდეგ უკვე გამოცვლა, როცა უკვე თქვათ იგივე ასპიროზას მომართავენ და იგივე ეზოთერიკოს. კი ბატონო, აი ზოგადი რომ ვთქვათ, ეს არის პირველი.
ან ყველათვის პირველი 7, 19 და 21 რიცხვი. ეს არის კარგი. ეს არის დადებითი, როცა ზოგადად კი, ანუ ამ დღეებს დადებითი კარგი ენერგია აქვს და შესაძლებელი კარგი არის ამ დღეს დაგეგმა, ასე ვთქვათ, ქორწინების კი დაოჯახება და უარყოფითი არის 10, 13, 16, 20, 21. ეს ეხება მარტო ქორწინებას, ხო, როგორც მე მივხვდი. ზოგადად არ ამხოლოდ ქორწინებას, საქმეებს, ალბათ ბიზნესის მხრივ რაღაცას რო გეგმავ, ანუ აჯობებს რომ ამ რიცხვებში შევიკავოთ ესე კი. ანუ ამის გამოყენება არ მხოლოდ რა თქმა უნდა ქორწინების თარიღებისთვის შეიძლება ზოგადად, აი მაგალითად როდესაც რაღაც ახალ ბიზნესი იწყებს ადამიანი და გახსნას სურს, ეგეც სწორად უნდა იყოს შერჩეული, ან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება როცა აქვს, კი, უმჯობესია თუ იმ თარიღებს დაამთხოვენ, რომლებიც ჩამოთვალეთ და იმას არ დაამთხოვენ, ანუ რაც ჩვენ თქვით, რომ უარყოფითია, იმიტომ რომ მაგასაც აქვს მნიშვნელობა. აი არსებობს იგივე, აი კარგი, აი რიცხვით შევარჩიეთ, მაგრამ არსებობს აი რაღაცა ისეთი პატარა რიტუალი, ვით რაც შეგვიძლია თქვა, რომ გავაკეთოთ, სანამ იგივე იმ რაღაცა გასაუბრებაზე მივალთ, იგივე სანამ ჯვრის წერა გამართება, ან რაღაცა ესეთი ღირსშესანიშნავი რაც გვაქვს დაგეგმილი, აი რაღაცა პატარა ხრიკი, აი ყველამ რო გავითვალისწინოთ, თუ არსებობს ისეთი. მოდი გასწავლით ეს რაღაცას. Ну, ახლა ქორწინებაზე ისეთი მომენტია, რომ იქ რეალურად არანაირი რიტუალი არ მოგჭირდებოდეს, იმიტომ რომ ჩვენები და პირიქით, ანუ ეს ის დღე არის, როცა რაც ყველაზე მეტად უხარია, როგორც ქალს ასევე კაცს, და რაც შეიძლება თუ რაღაც მნიშვნელოვანი შეხვედრა გვაქვს, ან რაღაც ისეთი გვაქვს დაგეგმილი, რა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ვიღებთ და რაღაც უნდა გადავდგათ ეს ნამბიჯი, შეიძლება ფეხსაცმლის ძირზე მოხდეს დაწერა, ესე ვერტიკალურად 1 2 3 1. ანუ ესეც ზოგადად ყველასთვის შესაძლებელია, თუ მაგალითად თუნდაც გამოცდა არის, ან მნიშვნელოვანი შეხვედრა, ან მაგალითად სამსახურს იწყებს ადამიანი და უნდა რომ წარმატებით გამოვიდეს, ან მაგალითად ახალ საქმეს იწყებს, ბიზნესს იწყებს. ანუ ფეხსაცმელზე აქვს მშობა მარჯვენა ფეხსაცმელზე იქნება თუ მარჯვენა? მარჯვენაზე უმჯობესია რომ მოხდეს და ან ვერტიკალურად 1 2 3 და 1. 1 2 3 1. კი, ეს ყველასთვის კარგია, ყველა შეუძლია რომ გამოიყენოს ამ შემთხვევაში წარმატებისთვის. დღეს და დილას იმ კონკრეტულ დღეს და დილას კი ისევ ანუ შეიძლება იყოს მსგავსი კითხვა, რომ რატო არ შეიძლება ყოველ დღე და ყველა ჯერზე ყოველი დღე რო წარმატებული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი ენერგია და როდესაც მუდმივად ხდება რაღაც ერთი კონკრეტული რიტუალის ან ნიშნის ან რაღაცის გამოყენება, ამ შემთხვევაში შემდგომ ის უკვე ძალას კარგავს, იმიტომ რომ იმდენად ეფექტური აღარ არის, ყოველდღიურობაში გადმოდის და უკვე ის თავის რაღაც მუხტი დაკარგა და იმ შემთხვევაში როდესაც მართლა რეალურად გვჭირდება დახმარება და შეგვიძლია რომ ის სწორად მიმართოთ ჩვენი ენერგია, ამ შემთხვევაში რატომაც არა გამოვიყენოთ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის, დღევანდელი საღამოს გალამაზებისთვის. ნინა სუსლოვა იყო დღეს ჩვენი გზაჯვარედინის, ასე ვთქვათ, სტუმარი და კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ ის, რომ ნინა გახლავთ ცენტ ასპიროზას ეზოთერიკოსი, მინეროლოგი და კიდევ ერთხელ აქვე შეგახსენებთ საკონტაქტო ტელეფონის ნომერს, ეს გახლავთ 577 21 27 77. და ნუ თავისთავად შეგიძლიათ ასევე თქვენი კითხვები მიწეროთ Facebook ვერძე, fanpage-ზე ასპიროზა. ჩვენი გადაცემა ერთი კვირით გემშვიდობება, შემდეგ ოთხშაბათ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს ჩვენს უდარდელ ტალღაზე გადაცემაში გზაჯვარედინი. მადლობა მომძანებისთვის. მადლობა სკიხთით მოწვევისთვის. ბედნიერ საღამოს გისურვებ. მეც აქვე დაგემშვიდობებით, ხვალს შევხვდებით ერთმანეთს, ასე რომ ხვალამდე ნახვამდის და ყველას კიდევ ერთხელ ყველა პატარას ულოცავ ბავშვთა საერთაშორისო დღეს. ნინოობას ულოცავ სრულიად საქართველოს, ემიგრანტებს მოვიფერები ჩვენი ეთერი და რა თქმა უნდა ჩვენს უდარდელ და ყველაზე რეიტინგულ ტალღას არ დაიდარდოს. ვულოცავ მრავალი წელი ერთად, მეგობრებო, არ დაიდარდო.